თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვიძანეთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმოვითარო, мотивაციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. როგორც შევთანხმდით, არაფერი არ მკითხოთ, უბრალოდ მომყევით და დროთა განმავლობაში ყველაფერს აგიხსნით რა საკეთებს, ან ეს სტარტი რა შვება ესა. მოკლედ, ახლა ეგეთ რაღაც გავაკეთოთ. აგერ როგორ ეს დავწერე, თქვათ, შემოვიღოთ რაღაც ცვლადი int x. როგორ ვაკეთებთ? ძალიან მარტივია. int x უდრის 6 ან რაღაც წეტილზე. მორჩა. ახლა ნახეთ გადდება რა თქმა უნდა ეს კონტროლი და მაუსის გოროაჭი, როგორც ყოველთვის და ყველგან. მიწითლობს რა, კომპილატორი ამიტომ არის ძალიან მაგარი რაღაც. თუ რამე შეცდომა გაქვს, გაფრთხილებს. გეუბნება რომ კომპიუტერი ამას ვერ გაიგებს რა. კომპილატორი გაფრთხილებს რომ კომპიუტერისთვის გაუგებარია. იმიტომ რომ პროგრამირების ენას რაღაცას ურევ რა. ამას ყველაფერს თავისი წესი აქვს, თავისი სინტაქსი. ბრძანების ბოლოს იწერება წეტილზე. თითოეულ ცვლადს რასაც შექმნით, ანუ გამოაცხადებთ, ხედავს ამ ბლოკის შიგნით არსებული ბლოკები. ახლა რა ვგულისხმობ? ახლა int x უდრის 6, აი აქედან აქამდე შემიძლია ყველგან გამოვიყენო ეს x და ამის მნიშვნელობა იქნება x. მაგრამ ახლა ნახე რა ხდება? თუ ამის გარეთ კიდე იყო რაღაცა. აი მარტივად რო ვთქვათ, აგერ ვთქვათ, მაქვს მეორე ბლოკი. უდრის 7. აგერ კიდე შემიძლია რაღაც ბლოკი შექმნა. ასეთი ცარიელი ბლოკია. და მაშინ მაქვს int k უდრის 999. ახლა ნახე რა ხდება? გარედან შიგნით ვხედავთ. x-ის დანახვა შემიძლია აქ. სტარტში შემიძლია გამოიყენო x. ნახეთ, ხედავთ. არ არის პრობლემა. შემიძლია x-ი გავანულო, თქვათ, რაღაც მნიშვნელობა შევცვალო. პრობლემა არ აქვს. იმიტომ რომ გარეთ არის და გარედან შიგნით ვხედავ. ანალოგიური ხდება, რომ y-ი შემიძლია შევცვალო, თქვათ, აი ამ ბლოკში. y-ი ტოლია 23. ანალოგიურად შემიძლია x-ის დანახვა. x ტოლია -1,1,1 რაღაც. მაგრამ ახლა ნახე რა ხდება. ეს იმიტომ რომ აი ახლა მარტივი რაღაც რო წარმოვიდეთ, აი აქედან აქამდე ცოცხლობს ეს ჩვენი თითოეულ ცვლადი. ანუ ამას რო გაცდება, მე კვდება. რაც გულისხმობ. წარმოვიდეთ, აი აქ როდესაც შემოვიდა ეს ჩვენი პროგრამა, ხაზზე-ხაზ კითხულობს თითოეულ ბრძანებას. აი მაგათად ამას გამოაცხადებს, მე მოვააგერ, მე y-ს გამოაცხადებს, მე ეს. ანუ რაც გულისხმობ, x უდრის 0, x უდრის 7 რო დაწერა. ამ ხაზზე x-ი 0 გახდება, მაგრამ მე დაბლა ხო ხედავს რომ მეორე ბრძანება აქვს და აგერ 0-იანი რაც იყო, დაივიწყა. ახლა ეუბნები რომ კაი, მაშინ 0 იყო, მაგრამ ახლა 7-ია. x უდრის 7. ესე იგი x ინახავს ახლა მნიშვნელობა 7. x აწი სადაც გამოიყენებ. აქამდე რომ გამოიყენებინა, აი აქ სადღაც. x მნიშვნელობა იქნებოდა 0. მაგრამ აწი სადაც გამოიყენებ 7. და ახლა ნახეთ რა ხდება. რის თქმა მინდოდა. int k უდრის 999. ეს ჩვენი კაცვლადი ამ ბლოკში არსებობს მხოლოდ. შესაბამისად, აქ შემოვიდა ეს ჩვენი ისა, წაიკითხა. მოვიდა აგერ ამ ბლოკში, გახსნა ხო? აქედან აქამდე რაც არის, ყველაფერი შესრულდება, მაგრამ აქ შექმნილი ცვლადები მოკვდება. რაც გულისხმობ? ახლა აქ რო გავაკეთოთ რაღაც k ტოლია 23. აი პრობლემა აქ ნახეთ, მიწითლებს. The name k does not exist in the current context. რაც ნიშნავს ახლა ეს? ახლა რაც თქვენ გითხარით, აი ამას ქვია სქოუპი. სქოუპინგი ქვია რა. ერთი ცვლადი მეორეს სად ხედავს, როგორ ხედავს. აი მარტივი რაღაც მინდა გითხრათ, მომავალში სულ გამოგადგებათ. ანუ აქ კიდე ერთი რაღაც რომ მქონდეს. კიდე რაღაც int b უდრის რაღაცა რო იყოს, აქ რა თქმა უნდა კაც დაინახა. არ არის პრობლემა, ხო? არ მიწითლებს. მაგრამ აქედან აქ ვეღარ დაინახავს რა. აი ეს მინდა და გეთქვა თქვენს. ახლა ვერ ხედავს და სხვა რაღაცას მირჩევს რომ სხვა რაღაცა ხო არ გინდა, აი ვზე იწება ხო ვარიც. შესაბამისად ვარი ჩამიწერა. კომპილატორი ამის არის ძალიან მაგარი რაღაცა. რომ როდესაც რაღაც კოდს წერ, ყოველთვის გივსებს რა. აი ამ რაღაცას ქვია intelligence. თუ ამაზე პრობლემა გექნათ, რომ აი მაგათად ამებს არ გიყენებთ, intelligence ასე ქვია.
ამ რაღაცას და ყოველთვის შეგიძლიათ გაასწოროთ. ძალიან მარტივად შეგიძლიათ ამის გასწორება Unity-ში. თუ პრობლემა გექნებათ, როგორც წინაზე გითხარით, აგერ შემოხვალთ edit preferences და აგერ იმას იზამთ. აირჩიეთ, შეიძლება ზოგჯერ დაკარგოს ხოლმე და თავიდან აირჩიეთ და მე როგორ გათიშავთ თავიდან ჩათოთ და არ არის პრობლემა. მაგრამ იმანაც თუ არ იმუშავე, აგერ დააწევით ამას ამულაქს და თავიდან ჩატვირთ თავს და მე როგორ აღარ უნდა გქონდეს პრობლემა. მაგრამ თუ კიდე გექნათ, აი ეს დაიმახსოვრეთ და მაგ პრობლემის მოგვარება შეგიძლიათ ეგრე მოაგვარეთ. IntelliSense